გამარჯობა, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ნეიროლინგვისტური პროგრამირების NLP-ის შესახებ და ჩემთან არის ქალბატონი მანანა ჯორჯიაშვილი, ერთ-ერთი პირველი ალბათ ადამიანი, რომელმაც შემოიტანა NLP საქართველოში და ძალიან ბევრს ასწავლა. ალბათ თვითონაც არ იცის, რამდენად ხშირად მაქვს მადლიერების განცდა ამისდამი, იმიტომ რომ NLP-მ შეცვალა ჩემი პროფესიული ცხოვრება და ზოგადად მუშაობის ხარისხი. მან რა მინდა გკითხოთ. პირველი კითხვა მოდი ესე გავყვეთ და შენობით ფორმაზე გადმოვალ. აი ამ უამრავ მიმართულებებში, მიმდინარეობებში, რაც ფსიქოლოგიაშია და პრინციპში არჩევანი ძალიან დიდი გვაქვს, ხო? მით უმეტეს საქართველოში ბევრი სკოლაა უკვე, ბევრი ცენტრია გახსნილი და სხვადასხვა მიმართულებებით მუშაობენ. რატომ მოხდა ყურადღების შეჩერება კონკრეტულად NLP-ზე? რა ქონდა NLP-ს აი ესეთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რამაც მოგხიბლა და დარჩი ამ მიმართულებაში? დავიწყებ იმით, რომ მე მაქვს სამედიცინო განათლება მიღებული, მუშაობდი განაწილებით და მერე უკვე თბილისში ფსიქიატრია ნარკოლოგიის მიმართულებით, რომ აღმოჩნდა, რომ ძალიან კარგი მოსმენის უნარი მქონდა და კარგად შემეძლო, როგორც მერე მივხვდი უკვე NLP-ის სწავლა, რეფრეიმინგების ჩატარება თურმე და იმ პერიოდში ეს მერე შემდგომი ანალიზით უკვე გავაკეთე, რომ შინაარსის და კონტექსტის რეფრეიმინგი ძალიან კარგად გამომდიოდა ამ ადამიანებთან ურთიერთობაში. მაგას ვერე ცოტა მოგვიანებით უფრო გასაგებიელით გავხსნით, ხო შეიძლება ცოტა ის იყოს. კი, მე მაინც ცოტათი შეგისწორებ, რაც შეეხება შემომტანი მე არ ვარ. ხო, შემომტანისგან რუსიკო გორგილაძისგან ვისწავლე. მე პირველი ტრენინგი მასთან გავიარე, მერე უკვე რუსიკო მენენტუსი ჩამოიყვანა და იმასთან გავიარე და მერე უკვე იმდენად ჩამithრია NLP-მ და არ ვიცი რა ნიშნით, მაგრამ რატომღაც ამომარჩია NNTUS-მა და ძალიან დიდ ჯგუფში და თქვა, რომ ეს იქნება NLP-რიო და ესეც აღმოჩნდა. არ ვიცი ახლა ესე დამაპროგრამა NNTUS-მა თუ რა იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ ჩემი ცხოვრების გზაზე ყველაზე წამყვანი და ყველაზე ესეთი საფუძვლიანი მიმართულება აღმოჩნდა ნეიროლინგვისტური პროგრამირება, იმიტომ რომ როცა NLP-ს სწავლობ, ყველაფერს იტარებ შენ თავზე. აი უფრო კარგად ამიხსენი, რას ნიშნავს? ხო, აი მე ვეძახი ამას საკუთარ თავში გატარება. NLP თუ საკუთარ თავში არ გაატარე და ყველა ტექნიკა შენზე არ ჩაიტარე, შენი არაცნობიერში არ გააკეთე აღმოჩენები და გაცნობიერებები რა არის დაუშვათ წარსულში ისეთი, რომელიც გაფერხებს, რომელიც ჩარჩოში ქსვავს, რომელიც წინააღმდეგობას გიწევს, წინააღმდეგობაში გაგდებს იმისთვის, რომ წინ წახვიდე და იმისთვის, რომ დღევანდელი დღე შეირგო, ასე ვთქვათ, რაც ძალიან ხშირად არ გვაქვს ხოლმე ჩვენ. ამისთვის გამომადგა ძალიან NLP და მე შემიძლია თამამად თქვა, რომ ძალიან ბევრი რაღაცა შევცვალე ჩემ ცხოვრებაში, ჩემს უნარებში, ჩემს ხასიათშიც კი. ალბათ ეს ყველა ადამიანს ემართება, ვინც NLP-ს ღრმად სწავლობს საფუძვლიანად. კი, შეუძლებელია ამის გარეშე. ნამდვილად და თან ახალ აღმოჩენებს აკეთებენ, რომ მე ესეც შემიძლია თურმე. ყველაზე საინტერესო ეგ არის ხოლმე ადამიანებთან ურთიერთობაში, რომ აი ინდივიდუალურ კონსულტაციაზე მაგალითად კითხვას რო დასვავ და მე ამაზე მე არ მიფიქრია, რომ გეტყვიან, ესე იგი ზუსტად აგაკ იქ ესე ვთქვათ, სლენგით რო ვთქვათ, გარტყმული რაღაცა იმისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილში საწყისთან რაღაცა, რომ მე რა საინტერესო კითხვა, ამაზე მე არ მიფიქრია. მოდი, მან აი იმ კითხვაზე ცოტა მეც ვიკითხავ კიდე. NLP ჩემთვის არის, ახლა ცოტა დიდი ხნის მერე რო ვუყურებ უკვე, მე მანანასთან გავლილი მაქვს NLP 15 წლის წინ, ხო? ხო, საფრთხეა გავლილი. მაინც ალბათ უფრო არის კითხვების სწორად დასმის არ ვიცი, ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ რასაც აკეთებს და რაც განასხვავებს სხვა მიმართულებისგან არავინ მიწყინოს, არის ძალიან ზუსტი და ძალიან ლაკონური კითხვების დასმის უნარის გამომუშავება. კი, აი მე ნახეთ რა არის NLP, ესე მარტივად რო ვთქვათ, ხო? ეს არის ენა, აზროვნება და ქცევის ერთმანეთთან დამოკიდებულება. რადგან ენაზეა ლაპარაკი და აზროვნებაზეა ლაპარაკი, ხო? ის რასაც ვლაპარაკობ ჩვენ და როგორც ვლაპარაკობ და როგორც ვასტრუქტურირებ წინა დადებას, ისეთივე აზროვნება გვაქვს და ისეთივე ცხოვრების წესი გვაქვს. ხო, ამას ჩვენ ხო არ ვფიქრობთ ესე ჩვეულებრივ. რა თქმა უნდა, არ ვფიქრობ. ბუნებრივად ვაკეთებთ ყველაფერს, მაგრამ საკმარისი ამის გააზრება დაიწყო ცვლი.
უკვე ცვლილება შედის ყველა ეტაპზე და როგორც ერთხელ მახსოვს მითხარი რომ ყოფილი NLP-ისტი არ არსებობს ერთხელ თუ ეს გაიარე ეს ცვლილება აი ზუსტად მაგაშია საქმე რომ ისეთი ცვლილებები შემოიტანა ჩემთვის NLP-მ რომ ამიტომაც ვეღარ წავედი ვერსად რა მიუხედავად იმისა რომ ბევრი სხვა მიმართულება მაქვს გავლილი უბრალოდ ინტეგრირებულად ვიყენებ მაგრამ ძირითადად მაინც NLP-ს ვეღრდნობი და კითხვების დასმაზე რო იყო ლაპარაკი ძალიან მნიშვნელოვანია რომ დააკონკრეტებინო ადამიანს რას გულისხმობს იმ ნათქვამში იმ თავის სტრუქტურირებულ წინადადებაში რაზეც ლაპარაკობს აი ერთი მაგალითი მოვიყვანოთ მოდი რა მეტამოდალური კითხვების ერთ-ერთი მაინც უფრო გასაგები იყოს მსმენელისთვის ხო აი მაგალითად იმას მე არ მოვწონვარ ხო ძალიან მარტივი წინადადება რო ვთქვათ ახლა ხო ვინ არის იმას რატოა ესეთი მნიშვნელოვანი რომ იმას მოწონდე და რა უნდა გააკეთოს იმან რომ შენ მიხვდე რომ მოწონხარ ან რას აკეთებს ესეთ დასკვნას რო აკეთებ იმიტომ რომ მოწონება ეს არის უკვე შეფასება სხვა ადამიანის ქცევის შეფასება და მე ვიქცევი ესე იგი ისე როგორც ის ადამიანი იქცევა როცა მე არ მომწონს სხვა ადამიანი ამ დროს იმ ადამიანს შეიძლება სულ სხვა განზრახვა ქონდეს თავის ქცევაში და როგორ ხვდები რომ არ მოწონხარ ხო აი რა არის ეს და საბოლოოდ მიდის იქამდე რომ ხო მე ვიქცევი ეგრე ანუ საკუთარი თავიდან საკუთარი რუქით ხელმძღვანელობ ძალიან ხშირად ნუ რუქა რა არის ჩვენი წარმოდგენები და NLP-ის ერთ-ერთი წამყვანი პრესოპოზიცია რუქა არ არის ტერიტორია ეს ნიშნავს რომ ჩვენი აღქმა ჩვენი წარმოდგენები ჩვენი რწმენა მტკიცებულებები ეს არის მხოლოდ ჩვენი და არ შეიძლება გავავრცოთ სხვა ადამიანზე ნებისმიერ ადამიანს თავისი ინდივიდუალური ესეთი რუქები აქვს თავისი ინდივიდუალური აღქმა აქვს თავისი ინდივიდუალური ფილტრებით მოქმედებს როგორც ისინი რა თქმა უნდა ბუნებრივია ჩვენც უშვებთ ასევე შეცდომებს უბრალოდ როცა NLP-ერი ხარ ამ შეცდომებს კარგად აანალიზებ და შეგიძლია ეს გაანალიზო და NLP-ს შეუძლია სხვის რუქასთან მიერთება მაგალითად რომ დაუშვათ ხო აი სხვის რუქასთან მიერთება ან როგორ ფიქრობს ადამიანი ის გაიგოს რას ფიქრობს არა ეს შეუძლებელია რომ გაიგო როგორ ფიქრობს როგორი სტრატეგია აქვს როგორი აზროვნება აქვს ადამიანს და როგორ დაამყარო მასთან ადვილად კომუნიკაცია შინაარსის გარეშეც შეიძლება ხო ჩვენ რამდენჯერმე ქონა შემთხვევა ტრენინგზეც გაგვივლია როდესაც ადამიანს არ უნდა რაღაც ტრამვული გამოცდილების მოყოლა და აუცილებელი არ არის მთელი ამბავი მოყვეს ადამიანს. აი ჩემი თქვენ რო იკითხეთ ზუსტად იმას დაუბრუნდები რომ რამ განაპირობა ჩემი NLP-ში ჩარჩენა. ხო და რატო ავირჩიე ეს ჯერ ერთი იმითი რომ მე თვითონ ვარ ძალიან სწრაფი ადამიანი მე ყველაფერი მომწონს გუშინ და მომწონს ყველაფერი გუშინ ამიტომ სწრაფი როა და სწრაფად რო აგვარებ იმ თემებს რა თემებითაც მოგმართა ადამიანმა ხო მე არ მიყვარს სიტყვა პრობლემა მაინდა-მაინც და სულ ვერიდები ამ სიტყვის თქმას ძალიან სწრაფად აგვარებ პრობლემას ერთ-ერთმა ფსიქოთერაპევტმა თქვა რომ ქირურგიული მეთოდიაო NLP და ძალიანაც კარგი რომ ქირურგიულია ეს არის ზუსტად სწრაფად გადაწყვეტა პრობლემების მეორე ის არის რომ შინაარსის გარეშე შეგიძლია იმუშაო ემოციებზე განცდებზე და დამოკიდებულებებზე რომელიც ექმნება ადამიანს ეს და რა ვიცი მესამე კიდე რა არის ხო მესამე ის არის რომ საკმაოდ სიღრმისეული ცვლილებები მიდის ტრანსფორმაცია არის გრძელვადიანი და ამის მაგალითი თუ ვინმე შემედავება მე შემიძლია უთხრა რომ მე 95 წელს წინა საუკუნის 95 წელს ენენტუსის ტრენინგზე მოვიხსენი გველების საშინელი ფობია მქონდა. მოდი ეს ფობიის თემა ვახსენოთ. და აი ეს ფობია დღემდე მყარია. თან მე ისეთი ფორმით მქონდა მე ხა ცოცხალი გველი ეხლაც არ მესიამოვნება რომ დავინახო და არც გავიქცევი მის ჩასახუტებლად. თუმცა მე მქონდა ცოტა სხვანაირი, იმიტომ რომ თვითონ აი ეს ბავშვობის პირველადი ფობიური რეაქცია მქონდა ფოტოზე. ხო. და ეს იყო ჩარჩენილი და ამიტომ ტელეეკრანზე ნახვა, ფოტოზე ნახვა, აი ხა ხშირად რომ ზიარდება Facebook-ში, ძალიან ხშირად ზიარდება რაღაცა ეპიზოდები ან ფოტოები გველების, მე ისეთი მშვიდი და წყნარი ვარ, რომ რა ვიცი ხა და მახსოვს ჩემი რეაქციები, იმიტომ რომ საშილად ვიტანჯებოდი ამითი და საოცარი რეაქციები მქონდა რა. ხშირად მithქვას რომ კარგია რომ
ფსიქიატრია ვიცი და ფსიქიატრიულში არ მოხვდი, თორე დეპრესიის წინა პერიოდი მქონდა აი ამ ქვეწარმავლების საკმაოდ სიღრმისეული და საკმაოდ რთული ფორმის ფობია მქონდა. იცი რა, აი თვითონ ამ ფობიაზე სამ გინდა სხვა ტექნიკებზე, სადაც მიწევს თქვა საუბარი ამ თემაზე, ან სტუდენტებთან მაგალითად, ან რაღაც სხვადასხვა შეხვედრებთან, შეხვედრების დროს საჯარო ლექციებზე, ხშირად კითხულობენ, რომ აი რა რითი განსხვავდება, თქვა რას აკეთებს და რომ მithქვამს, რომ ფობიის მოხსნა შესაძლებელი ერთ სესიაში, ანუ თქვა 1 საათის მანძილზე, ან ოდნავ მეტი. ცოტა სკეპტიკურად მიყურებენ ხოლმე, რომ არა სისულელია, ეხლა ესე არ ხდება. ორი სიტყვით შეგვიძლია ვთქვათ, აი რითი განსხვავდება NLP-ის სხვა მიდგომებისაგან, როცა თუნდაც ფობიებზე ვმუშაობთ. ზით რა არის, სხვა მიდგომები აანალიზებენ იმ ფობიურ რეაქციას, რატომ მოხდა ეს, რა გარემო იყო და რაღაცა და ნელ-ნელა აგუებენ და რაღაცა ანალიზი ხდება იმ ფობიური რეაქციის, რასთან შეიძლება ეს კავშირში იყოს და ასე შემდეგ. ეხლა ძალიან არ ჩაუღმავდები, ძალიან ფროიდისტული და იმის განხილვები მიდის ხოლმე ძალიან ხშირად ამ ფობიური რეაქციის და ფობიის წარმოშობის შესახებ და აი NLP-ს ხშირად ამბობენ ხოლმე მე რო პირველად მითხრეს ჩემო ტრენერებმა რომ NLP-ს არ აინტერესებს რა ხდება ტვინში, აინტერესებს შესული და გამოსული ინფორმაცია. ეს ნიშნავს რომ რა არის ეხლა და რა შეიძლება მივიღო შედეგად და შიგნით რა ხდება მაინდა-მაინც არ აინტერესებს, თუმცა შემდგომში უკვე დაინტერესდა NLP-ც, იმიტომ რომ ტვინის და ნერვული სისტემის გარეშე არანაირი პროცესი არ ხდება და აი ეს ზუსტად დილცის პირამიდამ გამოავლინა მერე, რომელზეც მერე მოგვიანებით სხვა დროს ვისაუბრებთ და აი ეს არის ის შავი ყუთი, ამიტომ როცა ჩვენ ფობიაზე ვმუშაობთ, ჩვენ არ ვამუშავებთ თვითონ ტრავმულ რეაქციას. ჩვენ გვაინტერესებს მანამდე, როცა ჯერ კიდევ ყველაფერი კარგად იყო და შემდგომი სურათია, როცა უკვე ყველაფერი კარგად არის. აი რაც ამ ორ სურათს შორის არის, იმის წაშლა ხდება. ხო და თუ ეს არ გამოგიწია, ცოტა ძნელი გასაგებია, მაგრამ მე თვითონ აქ ესეც გავლიდი. ამიტომ ვურჩევდი ყველას თუ ვინმეს ფობია აწუხებს, არ დაუჯეროთ რომ ფობიის მოხსნა შეუძლებელია და ამას წლები ჭირდება. შესაძლებელია დაჭირდეს რამდენიმე სეანსი, იმიტომ რომ იქ შეიძლება რაღაცა მეორადი გამორჩენა ქონდეს ფობიურ რეაქციას. შესაძლებელია კიდე რაღაცეების რაღაც გამოკვლევა იყოს საჭირო აი ამ მეტამოდელური კითხვებით და რაღაცა, ამიტომ შეიძლება დრო დაჭირდეს. თუმცა მაინც ძალიან თუმცა თვითონ ტექნიკა მიდის მხოლოდ 20 წუთი. ანახევარი საათი. თვითონ ტექნიკაა ძალიან სწრაფი, თორე აი ინფორმაციის მოგროვება შეიძლება ერთი სეანსი დაჭირდეს რაღაცა და საერთო ჯამში 2-3 სეანსი, თუ მერე კიდე რაღაცა სხვა დამატებითი თემები არ წამოვიდა ხოლმე. მან რას ვკითხავთ, ალბათ რაც კითხვაც გაუჩნდება ყველას სვენის დროს. როგორ უნდა ვისწავლო NLP? რა საფეხურები უნდა გავიარო, რომ ვთქვათ, იმდენი ვიცოდი, ან იმის ნახევარი მაინც შეიცი. ხო, ნუ იცით რა არის, NLP-ს სწავლა შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, უბრალოდ გააჩნია მისი მოლოდინები, რა უნდა, რაში უნდა გამოიყენოს NLP. ნებისმიერი პროფესიის ადამიანისთვის NLP არის ძალიან გამოსადეგი მიმართულება ფსიქოლოგიის, იმიტომ რომ მათ შეუძლიათ დახვეწონ თავისი კომუნიკაციური უნარები, შეუძლიათ თავისი ლიდერული უნარები დახვეწონ და თავისი სტილი ლიდერობის თავის სტილი შეიმუშავონ. პიროვნული ზრდის, პროფესიული ზრდის, თავისი პროფესიის უფრო უკეთ გამოყენებაში და ახალი გზების ძიებაში, საკუთარი თავის აღმოჩენაში, არ ვიცი ახლა. გაყიდვებში, ბიზნესში, გაყიდვები, ბიზნესი, პედაგოგიკა, განათლებაში, ხო საერთოდ ეს არის ისეთი მიღწევა, როგორ მიუდგე ყველა კონკრეტულ ინდივიდუალურ ბავშვს, რომელიც სამწუხაროდ მასწავლებლებმა არ იციან ხოლმე და ხშირად ბავშვის უზნეობას აბრალებენ რაღაცეებს და მე კიდე მგონია რომ უბრალოდ ინფორმაცია რომელიც უნდა კონდეთ. ხო, ამ დროს მასწავლებლებმა შეუძლია მის ინდივიდუალურ ენაზე ელაპარაკოს ადამიანს, მოსწავლეს და მშვენიერი კომუნიკაცია დაამყაროს და რაღაცა და თვითონაც მართოს თავის ემოციებით, არა თავარია, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვბრაზდებით, ეს ჩვენი სიბრაზეა, ჩვენ არ გვაბრაზებენ, ჩვენ ვბრაზდებით. ამიტომ ჩვენ გვწყინს და რაღაცა ამაზეც რაღაცა რუქები გვაქვს შექმნილი და არავინ არ შეიძლება სულ არ ცდილობს არავინ ჩვენს წენინებას. უბრალოდ ეს ჩვენი როგორ დავიწყოთ სწავლა?
როგორ დავიწყოთ სწავლა და ძალიან ბევრი იწყებს წაკითხვას ნეტში და მე შეიძლება აღმოაჩინონ რომ ყველაფერი ის რაც წერია, იმიტომ რომ ტექნიკებს ისე დაწვრილებით ვერ დაწერ. ეს იმდენად პრაქტიკულია, რომ ფაქტიურად ძალიან არაკომფორტულია ონლაინ სწავლაც. და ძალიან არაკომფორტულია წიგნებიდან სწავლა, იმიტომ რომ NLP შეიქმნა როგორც მოდელირების ტექნოლოგია თავიდან ბენდლერმა და გრინდერმა გააკეთეს მოდელირება წამყვანი ფსიქოთერაპევტების მილტონ ერიქსონის, ვირჯინია სატირის და პერლზის, ხო? და ზუსტად მოდელირებით აღმოაჩინეს მათ, რომ იგივე წარმატების მიღწევაა შესაძლებელი. ამიტომ მთელი ტრენინგი მოდელირებაზეა დაყრდნობილი. ჩვენ დემო ვერსიას ვატარებთ ტრენინგზე, მე და შენ როცა ვატარებთ ტრენინგებს, ჯერ დემოს ვაკეთებთ, ანუ ვაჩვენებთ, როგორ უნდა გაკეთდეს ეს ტექნიკა და მერე ცალ-ცალკე ოთახებში უშვებთ ადამიანებს იმისთვის, რომ ერთმანეთზე გააკეთოს და აუცილებლად ორივე მხარე უნდა გააკეთოს. ერთი მხრივ სწავლობს ჯერ თეორიულად, მერე უყურებს როგორ მერე თვითონ აკეთებს, მერე თვითონ უკეთებენ, ყველა მიმართულებით და ხდება თითოეული. ამიტომ ძალიან მინიმალურ დონეზე გვაქვს ჩვენ სუპერვიზია და ტრენინგის მსვლელობაში, იმიტომ რომ თვითონ ადამიანები ერთმანეთზე მუშაობენ და ყველა ტექნიკა ესე ისწავლება, რომ აუცილებლად. ალბათ ძალიან დიდი უპირატესობაა, რომ ამ ტექნიკების სწავლების დროს რეალურ პრობლემებზე მუშაობ და პრაქტიკულად ტრენინგი რომ თავდება, შენი ძირითადი ტრავმული გამოცდილებები გაქვს გადამუშავებული და ხარ ისე თავისუფალი ლაღი და გონია რომ ახალი ცხოვრება დაიწყო. კი, ზუსტად ესეა და ნუ რა თქმა უნდა ჯერ ვიწყებთ ესეთი მარტივი ტექნიკებიდან, რომელიც ჯერ რაღაცა უსიამოვნო განცდების მიმართ დამოკიდებულების შეცვლაზე და ყველა ტექნიკის მერე ტექნიკები მერე რთულდება უფრო და უფრო ესეთი საფუძვლიანი და ძლიერი ტექნიკების შემოტანა ხდება უკვე მეორე მოდულის მეორე ნახევრიდან და მესამე მოდულზე და ყველა ტექნიკის მერე მსმენელების აღფრთოვანებაა ხოლმე რომ ვაიმე ეს რა იყო და ჩვენ მეუბნებით ჯერ სადახარ, იმიტომ რომ კიდე უფრო მეტი გაცნობიერებები არის შესაძლებელი. რა დრო ჭირდება აი თლიანობაში რომ ცოტა არაუშავს და მუშაობა შეძლო თქვათ იგივე ფსიქოლოგმა. სულთლიანად არის 120 საათი, მეც 100 საათიანი ტრენინგი გავიარე, თუმცა ახლა მსოფლიოში არავინ აღარ ატარებს 100 საათიანს. მე მაშაყირებენ ჩემი ლონდონელი პარტნიორები, რომ მხოლოდ შენ დარჩი მსოფლიოში, რომელიც 100 საათს ატარებსო და თუ კიდე რაღაცა ისეთი უკმარობის გრძნობა დამეუფლა, რომ რაღაცა ტექნიკა ისე არ იყო, როგორც საჭიროა, შეიძლება ერთი დღე კიდე დავაბადო ხოლმე. ხო, როცა ამ საჭიროება არის, იმიტომ რომ მე მაინც პასუხისმგებლობას ვიღებ ჩემ თავზე. იმ ხრივ რომ მე ვასწავლი ამ მეთოდოლოგიას და პასუხისმგებელი ვარ მათთან მოსულ კლიენტებთანაც. კლიენტების წინაშეც, ამიტომ ეს სერტიფიკატი არ არის უბრალოდ ფარატინა ფურცელი, ამაზე უდიდესი შრომაა ჩემიც და მსმენელებისაც და მონაწილეებისაც, რომლებიც და დამღლელი ახლა საკმაოდ ინტენსიურია კი და საკმაოდ დამღლელიც. არა ღირს. ხო, ნუ და პირველი საფეხური ეს არის NLP პრაქტიკოსის საფეხური, როცა გავდივართ ჩვენ იმ ფუნდამენტურ ტექნიკებს დაახლოებით 20 ტექნიკაა თუ 17 თუ 20 ხა ზუსტად არ მახსოვს რა კიდე ახალი პატარ-პატარა ტექნიკები გვაქვს შემოტანილი რომელიც დიდად არ ცვლის იმ პროგრამის არს და აი მე უკვე NLP მასტერს რო ვეძახით მაგისტრის ხარისხი თუ კიდე აიღო იქ უკვე არის ინტეგრირებული ტექნიკები აი ეს ყველაფერი რაც ისწავლე პრაქტიკოსზე ის შეიძლება 2 3 და 4 ტექნიკა იყო ერთმანეთში ინტეგრირებული და ეხო გახსოვს არა მე რო გპირდებოდით ხოლმე რომ ირინას და ყველა ჯგუფს ვეუბნებოდი ხოლმე რომ ეს რა არის კაცო აღფრთოვანებულები რო იყვნენ რომ აი თქვენ მასტერი არიცით რა არის ხო თავიდან მე სიმართლე რო გითხრათ მე პრაქტიკოსი რო გავიარე ნუ ისეთი თვითშეფასება გამეზარდა უცბად და მეგონა რომ რაღაც სამყაროს ფლობდი მაგრამ მე უკვე რამდენიმე წლის მერე როდესაც მასტერი გავიარე მივხვდი რომ
ის იყო მარტო აი თითქოს ლეგოს ცალკეული ფიგურები გვისწავლეთ და მე აი დავიწყეთ ზუსტად ეგრეა, აი ზუსტად არის აწყობა, ხო. და იმისთვის რომ ისწავლო, ეს არის ის ინტეგრირებული ტექნიკები, რომელსაც ჩვენ გვთავაზობენ დილციბ, ჯუდი დელოზიერებ, ჯუდი ლოუ და სხვადასხვა ესეთი წამყვანი NLP თერაპევტები და NLP ტრენერები, ხო? თუმცა ჩვენ ამითი კიდევ ვსწავლობთ ჩვენი ინდივიდუალური ინტეგრირება როგორ მოვახდინოთ, იმიტომ რომ ჩვენ უკვე მასტერზე ვსწავლობთ როგორ ვიყოთ კლიენტზე ორიენტირებულები უკვე და მისი მოთხოვნებიდან გამომდინარე ჩვენ თვითონ შეიძლება უკვე პროცესში მოგვივიდეს აზრად, რომ აი მოდი ახლა ნეიროლოგიკურ დონეებს ამაგ დისოციაციას დავუმატებ. კომბინაციებს აკეთებ შედაუნებურად. კი, აი თვითონ ფობიის მოხსნის დროს არის პირადი ისტორიის შეცვლის გზა ტრანსდევიაციურ კვლევას რო ვეძახით დაუშვათ წარსულში რომ მოვძებნოთ იმ პირველი ფობიური რეაქცია, ხო? იქ უკვე ფობიის სწრაფი მოხსნის ტექნიკაში უკვე ინტეგრირებული ტექნიკა გვაქვს, იმიტომ რომ ტრანსდევიაციის გარეშე ფობიის ტექნიკას ვერ ჩაატარებ. კიდე ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ფობია ვახსენე ვიტყვი იმასაც, რომ ფობიური რეაქციები ძირითადად მოდის ბავშვობიდან. და როცა ეს მე თვითონ არა მაქვს განცდილი და მე თვითონ არ წავაწყდი ამ რაღაცას და ეს ფობია თითქმის უმრავლეს შემთხვევაში არის ირაციონალური. და ძალიან ხშირად ადამიანებს აქვთ ხოლმე წარმოდგენები, რომ აი ცხოვრების რომელიღაცა მონაკვეთში 20 წლის და ზემოთ რო აქვთ დაუშვათ იმის შემდგომ ფობია, ეს ძალიან ხშირად არის ნასწავლი ფობია ხოლმე. და სწრაფადაც იხსნება, რაც უფრო და ეს არ არის ის ფობია, რომელსაც ფობიური რეაქციით მოხსნის. ეს შეიძლება რომელიმე ტრავმაზე აშენებული ფობია იყოს, ამიტომ იქ უკვე ტრავმაზე მუშაობ და არა ფობიური რეაქციის მოსვლაზე. თუმცა ძალიან გავს ეს ტექნიკები ერთმანეთს. ეს პროფესიული დეტალებია. კი, ეს პროფესიული დეტალებია იმისთვის, რომ მიხვდე დაუშვათ. მე მყავდა ერთი კლიენტი, რომელსაც ჰქონდა ზუსტად მწერებზე კლასიკური ფობიური რეაქცია და მეორე იყო კალიებზე, რომელიც იყო ნასწავლი. სხვისი ემოციისგან და ეს შიში წარმოქმნა იმ ტრავმამ, რომელიც მიიღო სხვას რო ეშინოდა იქიდან. და აი ეს ძალიან საინტერესო პროცესი იყო ერთ ადამიანზე, როცა ეს კეთდება, როცა ეს სხვადასხვა ადამიანზეა, ეს შესამჩნევი იმდენად არ არის ხოლმე და აი ამ ადამიანზე, ამ კლიენტზე იყო ძალიან შესამჩნევი ეს და ძალიან საინტერესო. ერთი კითხვა რო არ დავსვა, არ შეიძლება ეს მორალური მხარე, ეთიკური მხარე NLP-ის გამოყენების, იმიტომ რომ ვინც არ იცის რასთან გვაქვს საქმე, ხშირად უკითხავთ, რომ ხომ არ არის ეს манипуляცია, ხომ არ შეგვიძლია ადამიანებზე ვიმანიპულიროთ იმ ტექნიკებით, რასაც ვფლობთ. მე კი ძალიან შევიცხადებ ხოლმე, მაგრამ მინდა იცი რა არის, არ არის გამორიცხული, რომ ვიღაცა მოვიდეს NLP-ს სასწავლად, იმიტომ რომ манипуляციის უნარი ქონდეს. რა არის თვითონ манипуляცია, ხო? ჩვენ სახლიდან რომ გამოვდივართ, ყველა ადამიანი ვცდილობთ სხვაზე მოვახდინოთ გავლენა, ხო? ჩვენი როცა ვიწყებთ უკვე საკუთარ გარეთ გნობაზე ზრუნვას, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვინდა ჩვენი თავი მოგწონდეს, ხო? აუცილებლად ვითვალისწინებთ იმ გარემოს, სადაც უნდა წავიდეთ, ხო? ამიტომ ნებისმიერი ჩვენი საქციელი ძალიან ხშირად წააგავს იმას, რომ ჩვენ გავლენა მოვახდინოთ იმ სივრცეზე და იმ საზოგადოებაზე, რომელთანაც მაქვს ურთიერთობა. ეხლა ნახეთ, როცა NLP-ს სწავლობენ და თუნდაც ამ მიზნით როცა მოდიან NLP-ზე, ხო? ისინი ხვდებიან, რომ NLP-ს იმდენი შესაძლებლობები აქვს, რომ манипуляცია გადადის სულ მეათე ხარისხოვნად და არავის აღარ აქვს სურვილი манипуляციის. რატომ? იმიტომ რომ NLP-ის კომუნიკაციური ტექნოლოგიები win-win პრინციპზეა აგებული, მოგება-მოგების. იქ ყოველთვის არის და თითქმის განიხილება 50-50-ზე. თუ შენი პარტნიორი არ არის ჩვენთან ურთიერთობაში, ისევე მოგებული როგორც შენ, მაშინ ეს ურთიერთობა არ შედგება. ამიტომ როცა აცნობიერებ, ზუსტად და როცა აცნობიერებ, რომ შენ გრძელვადიანი ურთიერთობების მომხრე გახდა, შენ გინდა ეფექტური კომუნიკაცია და ჰარმონიული ურთიერთობა გინდა გარე სამყაროსთან, იქ უკვე манипуляციაზე აღარ ფიქრობ. რა თქმა უნდა, ეს ინტელექტის დონეზეც არის დამოკიდებული, ის რაც ის არის, ხო? და ვერავის ვერ უზავთ. თუმცა ჩვენ არ ვასწავლეთ манипуляციის ტექნოლოგიებს, მინდა გითხრა, ეს თვითონ NLP-რებს აქვთ საერთაშორისო საზოგადოებას აკრძალული და ამიტომ მე არ მგონია, რომ იმდენად კარგ რაღაცებს სწავლობ და რატომ უნდა მოახდინო манипуляცია, როცა შენ შეგიძლია გაიგო როგორ აზროვნებს ადამიანი იმისთვის, რომ დაუახლოვდე მას და კარგი კომუნიკაციის დამყარება, მის ენაზე
ილაპარაკო და ილაპარაკო ყოველგვარი კონფლიქტის გარეშე, თუმცა ზოგჯერ კონფლიქტი ძალიან ეფექტურია ხოლმე. ეს უკვე სხვა თემაა, მაგრამ ზოგჯერ კონფლიქტი ძალიან საინტერესო თემაა ხოლმე, ასე რომ NLP პრაქტიკოსი არის ის საწყისი, რომლითანაც სწავლობ NLP-ს. თუმცა როგორც მე და შენ უკვე მოვიფიქრეთ და რაღაცა, ჩვენ გვინდა შევქმნათ ისეთი NLP, ვისაც NLP-რობა არ უნდა და ვისაც არ აქვს მიზნად დასახული, რომ NLP გამოიყენოს თერაპიაში და კონსულტირებაში, ესეთი ადამიანებისთვის ცალკე პროგრამა გვექნება, რომლებიც უბრალოდ თავისთავისთვის გამოიყენებენ იგივე კომუნიკაციაში, იგივე საკუთარი თავის ორგანიზებაში, იგივე საკუთარი ბიზნესის წარმართვაში და ასე შემდეგ. NLP-ს აქვს უამრავი ტექნოლოგია, რომელიც შეიძლება ბიზნესშიც გამოიყენო, პოლიტიკაშიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ყველგან. ძალიან დიდი მადლობა მანა, მე მგონი ამომწურავი იყო და პრინციპში რაც გვინდოდა რომ აი NLP-ს შესახებ ინფორმაცია გავრცელებულიყო, ამ ეტაპზე საკმარისია და იმედს ვიტოვებ, რომ ძალიან ხშირად გვექნება ასეთი ურთიერთობა და კიდევ რამდენიმე მსგავსი შეხვედრა გვექნება. ძალიან საინტერესო იქნება. მე მიუხედავად იმისა, რომ ძალიან არა ვარ ხოლმე ესე ტელეეკრანულად რაღაცებზე ვილაპარაკო და შენ დამითანხმე ამაზე, ხო? ეხლა ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ შეიძლება ფართო საზოგადოებას მიაწოდო, იმიტომ რომ ჩემი ამ NLP სკოლის შექმნის ძირითადი იდეა ზუსტად იმაში იყო, რომ რა შეიძლება დიდმა რაოდენობა ადამიანებისა გაიგოს, იმიტომ რომ აი ტრენინგებზე ხო გახსოვს ახლა ეს ხო ყველამ უნდა იცოდეს. იმდენად უმარტივდებათ მე ეს ურთიერთობები და რაღაცა, რომ აი ეს ხო ყველამ უნდა იცოდეს და აი ყველასთან თავი დავანებოთ, რამდენი ბედნიერი ადამიანიც იქნება ამ ქვეყნად, მით უფრო კარგი გვექნება ქვეყანაც. მისცენ ადამიანებმა უფლება თავის თავს იყვნენ ბედნიერები და ეხლა ყველასთვის რო ვთქვი, ესეც მეტამოდალური დარღვევაა ერთ-ერთი, ნუ ყველამდე ვერ მიხვალ რა თქმა უნდა, მაგრამ უმრავლესობამდე მაინც მივიდეთ. დიდი მადლობა. მადლობა შენ.